მოგესალმებით. მე ვარ ნინო ბაუნჩიოძე, ბიზნეს სამეცნიერო ცენტრის ადმინისტრაციული დირექტორი. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ შაბათ დილას მოხვედით ამ სიშორეზე. დღეს არის ჩვენი სიმპოზიუმის მეორე და საბოლოო დღე. ვისაუბრებთ საერთაშორისო კერძო სამართლის, ასე ვთქვათ, პრობლემურ და აქტუალურ საკითხებზე. დღე გვაქვს დაყოფილი ორ სესიად. და ყავს ორი მოდერატორი. დღის, ანუ პირველი ნაწილის მოდერატორი იქნება ბატონი გიორგი ვაშაკიძე, ხოლო ასე ვთქვათ, ლანჩის მერე გვეყოლება გიორგი სვანაძე. ჩვენი ვაშბორნის პროფესორი ფრედიც ჩაერთვება. თუ ასე ვთქვათ, პრობლემა არის თარგმანი გვაქვს და შესაბამისად აწყვია კურსის მენები და შეგიძლიათ გაიგეთოთ და ქართულად მოისმინოთ. შუა დღეზე პირველი და ორამდე გვაქვს ლანჩი და მოდერატორებს მინდა ვთხოვო, რომ დროსთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, არ დავაყონო ჩვენი მონაწილეები და პლუს ან 5 საათზე მე რაღაცა სხვა შეხვედრაც არის და ძალიან ვერ მოგეთ გავწევოთ. მაშინ ეს გადავცემ. ხო, კიდე ერთი რაც დამავიწყდა, აკრედიტირებულია სიმპოზიუმი საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის მიერ. შესაბამისად, რაღაცა გარკვეულ პერიოდში დავარიგებ სხვა, ასე ვთქვათ, სარეგისტრაციო ფორმას, სადაც ან ხელს მოაწერთ და მე ის გადაეცემა ასოციაციას და შესაბამისი კრედიტები დაგერიცხებათ. კარგი. ეხლა სიტყვას გადავცემ გიორგი ვაშაკიძეს, რომელიც მოდერირებას გაუწევს დილის სესიას. მადლობა ნინო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ მეგობრებო. შეგვიძლია გახსნილად გამოვაცხადოთ ბიზნეს სამართლის სიმპოზიუმის მეორე დღე, რომელიც განსხვავებით გუშინდელი დღისა, რომელიც საკორპორაციო სამართლის საკითხებს ეძღვნებოდა არსებითად, დღეს დაეთმობა საერთაშორისო კერძო სამართლის და საერთაშორისო არბიტრაჟების, ნუ არბიტრაჟის სამართლის პრობლემურ საკითხებს. ჩვენი პირველი პანელი კონკრეტულად ეძღვნება უზრუნველყოფის საშუალებებს, როგორც არბიტრაჟების შემთხვევაში, ასე არ მხოლოდ არბიტრაჟების შემთხვევაში, საარბიტრაჟო დავების შემთხვევაში. სახეზე ყავს სამი გამომსვლელი. მე პრინციპში ძალიან მოკლედ სამივე ცალ-ცალკე გადაცნოთ მათემატიკასთან დაკავშირებით. პირველი გამომსვლელი იქნება ბატონი გიორგი ცერცოძე. გიორგი გახლავთ პროფესორი, სამართლის დოქტორი, ძალიან დიდი ხანია მუშაობს არბიტრაჟის სფეროში. აქვს მიმართულებით როგორც პრაქტიკული, ასევე თეორიული გამოცდილება, აქვს ნაშრომები შექმნილი ამ საკითხზე. და გიორგი წარმოგვიდგენს ძალიან საინტერესო მოხსენებას საერთაშორისო არბიტრაჟის კონტექსტში ქართული პერსპექტივიდან გამომდინარე უზრუნველყოფის საშუალებების ცნობა აღსრულებასთან დაკავშირებით. მე როგორც ვიცი, ამ კუთხით გიორგი ორ საინტერესო გადაწყვეტილებაზე ისაუბრებს, რომელიც ქართული სასამართლოების პრაქტიკაში დაფიქსირდა. მეორე გამომსვლელი იქნება ფრედ სერჯენსი. ფრედს იცნობთ ალბათ უკვე, ამ კვირას იყო რამოდენიმე საჯარო ლექცია, რომელშიც ფრედი აქტიურად მონაწილეობდა. გუშინაც ჰქონდა პატივი მოგვესმინა მისი მოხსენებამ. ფრედი ისაუბრებს უფრო მეტად საერთაშორისო პერსპექტივაზე, უფრო ქართულ პერსპექტივაზე, ეცდება დაგვანახოს, თუ როგორ გამოიყურება უზრუნველყოფის საშუალებების ცნობა აღსრულების საკითხი ნიუ-იორკის კონვენციის პერსპექტივიდან და ამერიკულ კონკრეტულ შემთხვევაში ამერიკული და ნიუ-იორკის იურისდიქციის პერსპექტივიდან. მესამე გამოსვლელი იქნება გიორგი სვანაძე, რომელიც არსებითად ისაუბრებს უზრუნველყოფის საშუალებთან დაკავშირებით საერთო სასამართლოების პოზიციაზე. იგი ეცდება დაგვანახოს, თუ როგორ ხდება უცხოქვეყნის სასამართლოების მიერ გაცემული უზრუნველყოფის ღონისძიებების საქართველოში ცნობა აღსრულება და ამას გააკეთებს უცხოქვეყნის გადაწყვეტილებათა ცნობის რვავე წინაპირობის კონტექსტში და ფონზე. საკმაოდ ფიქრობ, ძალიან სასარგებლო მოხსენება იქნება ჩვენთვის და ალბათ ბევრ საინტერესო საკითხს შევიტყობთ ამ მოხსენებიდან. იმედია დროში ჩავედევით, ხო? მიზნობი მიზნიდან გამომდინარე, მეშინია როგორც მოდერატორს, რომ დროში ჩავედით. ასე რომ გადავცემ ახლა სიტყვას ბატონ გიორგი ცერცვაძეს. რაც შეეხება კითხვა-პასუხის ფორმატთან დაკავშირებით,
აქ მინდა ვიყო მოქნილი და თავად მოხსენებლებს მივცემ იმის გააცხოთის საშუალებას თუ როგორ სურთ, შეგიძლიათ გააკეთოთ მოხსენება და მე იყოს კითხვა პასუხი, შეგიძლიათ თავად მოხსენების პერიოდში მისცეთ აუდიტორიას კითხვების დასმის საშუალება და შესაბამისად გასცეთ პასუხები, ეს თავად თქვენ გადაწყვეტთ გისურვებთ წარმატებას მათ. მადლობა გიორგი, მოგესალმებით ყველას, სამშობლოს მოხსენებაზე გადავიდოდე. მე მინდა განსაკუთრებით გავუსვა ხაზი ამ ცენტრის, ბიზნეს ამახსენებელი ცენტრის დამსახურებას ბოლო 3 წლის განმავლობაში. ბოლო 3 წლის განმავლობაში ბიზნეს სამართლის კუთხით ორგანიზებული მსგავსი ღონისძიებებისათვის. იმიტომ რომ ალბათ საიდუმლო არავის არ არის რომ ასეთი ღონისძიების ნაკლებობა განაპირობებს ზუსტად ისეთ შედეგებს, როგორც მე უნდა ვლაპარაკო ახლა, იმიტომ რომ არ არსებობს დისკუსია და გაცვლა ადამიანები გარდა სასამართლო დარბაზების ოგულისონ პრაქტიკოს იურისტებს ნაკლებად ისაუბრებიან ერთმანეთს. ემის გამო რომ მოსაბართლებთან კომუნიკაცია სხვა სტატუსიდან გამომდინარე სხვა ავითარებაში აკრძალული გაქვს, ერთადერთი გზა მათთან მოსაზრებების გაცვლის არის ზუსტად ეს გზა. და მეორე კიდევ რაც მინდა ვთქვა, მე პირადად მაქვს შემჩნეული ასე ვთქვა და ტენდენციასაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ უკვე ამ ადამიანებმა მოსამართლეებს გულის ხომ დაიწყეს ასეთ რაღაცებისთვის ყურადღების მიქცევა. ანუ თუ მანამდე გამოქვეყნებული სტატია რჩებოდა მარტო იმისთვის, რომ სადოქტორო დისერტაცია დაგეცვა და ეს იყო რაღაც წინაპირობა, ეს უკვე ვიღაცამ რომ რაღაც დაწერა ან ვიღაცამ რაღაც თქვა, უკვე ამ ადამიანებს აღერიებთ. რა ძალიან კარგია, იმიტომ რომ ასე ვითარდება პრაქტიკა, ანუ სხვა გზა პრაქტიკის განვითარების თანამედროვე სოფლიოს ჯერჯერობით არ შეუქმნია. ახლა რაც შეიძლება უშუალოდ საკითხს ვეცდები, მაქსიმალურად ლაკონური ვიყო და უშუალოდ ასე ვთქვათ, პრობლემა შევეხოროთ რუის თვალსაზრისითაც არ გაგვეწელოს ძალიან. კითხვებს რაც შეიძლება შეგიძლიათ მოკლედ თვითონ მოხსენების პროცესშივე დამისვათ კითხვა, თუ რაღაც ესეთი დიდი თემა იქნება, რომელზეც უნდა ვისაუბროთ გაცილებით უფრო მეტი, მაშინ ბოლოსკენ გადავიდეთ, ან თუ რაღაც უცებ მოკლე პასუხი იქნება შესაძლებელი, იქვე გაგცემთ პასუხს. სათაური ჩემი მოხსენების არის უზრუნველყოფის ზომების გამოყენება საერთაშორისო არბიტრაჟის პერსპექტივიდან. ძალიან ასე ვთქვათ, მინდოდა რომ ეს ყოფილიყო არამხოლოდ საერთაშორისო არბიტრაჟის, არამედ შიდა არბიტრაჟის პერსპექტივიდანაც, იმიტომ რომ იქ გაცილებით უფრო ბილატერალურ ვთქვათ, უცნაური რაღაცები ხდება უზრუნველყოფის ზომების გამოყენებასთან მიმართებაში. თუმცა დღესდღეობით გვაქვს ასე ვთქვათ შეზღუდული ეს სფერო და საუბრობთ უშუალოდ საერთაშორისო არბიტრაჟის პერსპექტივიდან. ისტორიას რაც შეეხება, ძალიან მოკლედ ორი წელიწადებით რო ვთქვა, უბრალოდ არანაირი ისტორია ამ კუთხით არ არსებობს. მე პირადად მქონდა ასე ვთქვათ შესაძლებლობა რომ 2010 წლიდან ასე ვთქვათ არქივში შემესწავლა 2008 წლამდე და 2008 წლის მერე უკვე ყოველ დღიურ რეჟიმში ასე ვთქვათ ვადევნებ თვალს საქართველოს უზენაეს სასამართლოს პრაქტიკას. უზრუნველყოფის ზომებთან დაკავშირებით ვერც ერთი გადაწყვეტილება საერთაშორისო არბიტრაჟის კუთხით მე პირადად ამ პერიოდში გულისხმობ 2010 წლამდე პერიოდს ვერ მოვიძიე და ეს კიდევ ერთი დადასტურება არის იმის, რომ საქართველოს საარბიტრაჟო პრაქტიკა, როგორც ასეთი განსაკუთრებით საერთაშორისო არბიტრაჟების ცნობა და ასრულების თვალსაზრისით არის ძალიან მწირი. ერთ-ერთ საერთაშორისო კონფერენციაზე მახსოვს მოდერატორმა ჩემი მიმართულებით იხუმრა. ამას ახალგაზრდა კი არის, მაგრამ ესენ უყურებთ, რომ თავისი ქვეყნის ყველა გადაწყვეტილება აქვს აკითხული. ანუ ეს ცუდია ძალიან, იმიტომ რომ თუ მაგათაც დავყვით 2000-დან 2014 წლამდე, მაქსიმუმ შეგვიძლია დავთვალოთ 25-30 გადაწყვეტილება საერთოდ საერთაშორისო არბიტრაჟის სადაც არის ნახსენები. და რა კუთხით არის ნახსენები და როგორ, ეს კიდე ცალკე თემა. ყველაზე დიდი გავლენა, ასე ვთქვათ, ქართული არბიტრაჟის განვითარებაზე და მადლობა ღმერთს, რომ ეს გავლენა გვაქვს. სწორედ იუსიტრალის არბიტრაჟ მოდელურმა კანონმა მოახდინა. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ გარკვეულწილად ჩვენი კანონმდებელი მოიქცა ისე, როგორც ზოგადად ხშირად იქცევა ხოლმე, ხშირად არის შემჩნეული მსგავს ქცევებში. ეს გახლავთ არა ასე ვთქვათ შემოქმედებითი რეცეფცია კან მოდელური კანონს, არამედ მოკლე კონსპექტის გამოყენება. აი ეს სულ მახსენდება ხოლმე ამ მოხლებს რო ვკითხულობ, ცისფერ მთებში რო არის, ალაგ-ალაგ წამიკითხე საინტერესო ადგილები.
აი დაახლოებით ასეთი ფორმით არის განმოსული მოდელური კანონიდან ჩვენთან ეს უზრუნველყოფის ზონების რეგულირება და ამან მოახდინა კიდევაც გავლენა იმ პრაქტიკაზე, ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენ გვაქვს. იმიტომ რომ უზრუნველყოფის ზომებს მაგალითად მოდელური კანონი ორ ნაწილად ყოფს. ეს არის ესეგრეთ წოდებული წინასწარი ზომები, ანუ preliminary orders და intermediaries, ანუ დროებითი ზომები. და მათ შორის განსხვავებას გამოკვეთს და ასე შემდეგ. ქართული კანონი ასე არ იქცევა. ჩვენ გვაქვს მხოლოდ უზრუნველყოფის ზომები და მე თვით რო დამრჩა მე ბოლოს ეს შიდა არბიტრაჟს ეხება და ამიტომ არ მინდა ეხლა რო დავკარგო გვაქვს ერთი ძალიან საინტერესო ლაფსუსი თარგმანში რომელსაც ძალიან საინტერესო მიმართულება მისცა თბილისის სააპელაციო სასამართლომ და ძალიან მინდა რომ ამისთვის დამრჩეს დრო სამწუხაროდ ეს შიდა არბიტრაჟს ეხება და არ მინდა ეხლა მაგას დაუთმო დრო რა შეიძლება უშუალოდ იმ ასე ვთქვათ პრაქტიკას და პრაქტიკა ბჭყალებში უნდა ჩავსვათ, იმიტომ რომ სულ ორი გადაწყვეტილებაა, რაც უზრუნველყოფის ზომებთან მიმართებაში ეხება ქართულ, სადაც ქართული სასამართლო ეხება უზრუნველყოფის ზომების გამოყენებას, შესაბამისად მთელი სტატისტიკაც ეგ არის, მაგრამ აი მიზეზები რა არის, ის მიზეზები, რომელიც ამ პრაქტიკის ასეთ სიმცირეს და სიმცირეს განაპირობებს. ეს არის ერთადერთი სფერო, რა თქმა უნდა, ჩემი პერსონალური მოსაზრებაა, შეგვიძლია მე ვიდაოთ და ვიკამათოთ მაგ საკითხზე. ერთადერთი, ასე ვთქვათ, ნეგატიური სტატისტიკური მაჩვენებელი, რომელიც იურისტების ბრალი არ არის, არის ეს. ანუ ამ შემთხვევაში ის რომ პრაქტიკა არ არსებობს, არის იმის ბრალი, რომ ქართული ბიზნესი არ არის ინტეგრირებული საერთაშორისო ბიზნესში იმ ხარისხით, რომ არსებობდეს ბევრი საარბიტრაჟო შეთანხმებები, შესაბამისად ბევრი საარბიტრაჟო შეთანხმებებიდან არსებობდეს მე პერსპექტივა იმის, რომ წარმოიშვას დავა და მე კიდე იმის პერსპექტივა არსებობდეს, რომ ერთ-ერთმა მხარემ მოითხოვოს უზრუნველყოფის ზომების გამოყენება. ვინაიდან ასეთი, ასე ვთქვათ, ინტეგრაციის ხარისხი არის ძალიან დაბალი, აქედან გამომდინარე, მხოლოდ ასე ვთქვათ, შემთხვევით თუ გადააწყდება რომელიმე საერთაშორისო ტრიბუნალი საქართველოსში უზრუნველყოფის ზომების გამოყენების საკითხს და შემდგომში უჩენს აქედან გამომდინარეც თავსატებს ქართულ სასამართლოს. ორი გადაწყვეტილება, როგორც უკვე ვთქვი, ერთი გახლავთ თურქული არბიტრაჟის გადაწყვეტილება და ზოგადად მინდა ასე ვთქვათ რაღაც პროგნოზი თუ ანონსიც გავაკეთო ამ მიმართულებით. მე რასაც ვადევნებ თვალყურს პრაქტიკას, ყველაზე ინტენსიურად დღესდღეობით სწორედ თურქული ბიზნესი მოძრაობს, ასე ვთქვათ, საქართველოში და ძალიან საინტერესო პერსპექტივა არის თვითონ არბიტრაჟის, საერთაშორისო არბიტრაჟის კუთხით ქართული და თურქული კომპანიების დავებში მონაწილეობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ თურქეთში შიდა არბიტრაჟი, ანუ ლოკალურ დონეზე საარბიტრაჟო განხილვა თითქმის არ არსებობს. პრაქტიკა არ არის საერთოდ, არ უყვართ თურქებს შიდა დავებში არბიტრაჟების გამოყენება. ამიტომ საერთაშორისო კუთხითაც თუ რომელიმე თქვა ესეთი ტრანსნაციონალური იურიდიული ფირმა არ ემსახურება, რომელსაც აქვს არბიტრაჟის მიმართ გაცილებით სხვა დამოკიდებულება, ვიდრე შეიძლება ქონდეს თურქულ მართლწესრიგში ჩაკეტილი ერთ კონკრეტულ თურქ იურისტს, როგორც წესი ისინი არბიტრაჟზე უარს ამბობენ ხოლმე და ეს იყო ერთ-ერთი გამონაკლისი, როდესაც ანკარის საარბიტრაჟო საბჭომ თუ არ შეიძლება დასახელება მიიღო გადაწყვეტილება ქართული მხარის მიმართ და დააკისრა მას გარკვეული თანხის გადახდა და მეორე გადაწყვეტილება რომელიც სულ ახალია ასე ვთქვათ 2013 წლის ივლისში იქნა მიღებული გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით ეხება ლონდონის საზღვაო არბიტრაჟო ასოციაციის მიერ მიღებული გადაწყვეტილების და უზრუნველყოფის ზომების აღსრულება არ ყოფილა ლონდონის საზღვაო საარბიტრაჟო ასოციაციაში მიმდინარე საარბიტრაჟო განხილვასთან დაკავშირებით ქართული სასამართლოს მიერ მიღებული უზრუნველყოფის ზომები. ამდენად სწორად ვთქვი. და მე უფრო დეტალებში აღვწნი რა იგულისხმება ამის ქვეშ. დავიწყოთ პირველი გადაწყვეტილება, უფრო სწორად მეორე გადაწყვეტილებით, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება გაცილებით უფრო მეტად საინტერესოა, იმიტომ რომ თურქულ არბიტრაჟთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებაში საქართველოს უზენაეს სასამართლოს საერთოდ არ აქვს დასაბუთება და მე ესე ძალიან საინტერესო მიდგომა არის თავისთავად ცნობა აღსრულების, და იმაზე უფრო სხვა დეტალებში შემდგომში ვისაუბრებ.
პირველი ეგრეთ წოდებული ემერის საქმე, ანუ ეს ემერი არის კომპანია, რომელსაც წარმოადგენდა ერთ-ერთი ქართველი იურისტი, მას მიმართეს ფოთში გემის დაპატიმრებასთან დაკავშირებით. ანუ მისი მომსახურება გახდა საჭირო იმისთვის, რომ ლონდონში საზღვაო საარბიტრაჟო ასოციაციაში მიმდინარე საარბიტრაჟო განხილვის დროს არ მომხდარიყო, ასე ვთქვათ, იმ ქონების გაქრობა, რომელიც ამ შემთხვევაში გემში იყო გამოსახული და გემი იმყოფებოდა ფოთში. და ვინაიდან გემი იმყოფებოდა საქართველოს ტერიტორიულ წყლებში, შესაბამისად გაჩნდა ლოგიკური მოთხოვნა, რომ ის დაპატიმრებული ყოფილიყო აქ, რათა უზრუნველყოფილიყო შემდგომში გადაწყვეტილების აღსრულება. 23 მუხლი ჩვენი არბიტრაჟის შესახებ კანონის იძლევა შესაძლებლობას, რომ სასამართლოს მიმართო უზრუნველყოფის ზომის გამოყენებით მოთხოვნით, მაშინ როდესაც საარბიტრაჟო განხილვა მიდის ნებისმიერ ადგილას მსოფლიოში, რომ პირდაპირ არის ამ მუხლის ფორმულირებაში მითითებული, რომ მიუხედავად საარბიტრაჟო განხილვის ადგილისა, ქართულ სასამართლოს შეუძლია მიიღოს უზრუნველყოფის ზომები ამ საარბიტრაჟო განხილვიდან გამომდინარე, თუკი ასეთი შუამდგომლობა არსებობს და მას აქვს ასეთი შუამდგომლობა. მე იმ დროის უხვანლობის გამო, ასე ვთქვათ, შედარებით ანალიზს არ გავაკეთებ და საერთაშორისო პრაქტიკას ამ შემთხვევაში არ მოუხმობ, თუმცა ასე ვთქვათ, გავყვეთ მოდით იმ ისტორიას, რომელსაც ადგილი ჰქონდა ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში. ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ არ დააკმაყოფილა შუამდგომლობამ უზრუნველყოფის ზომების გამოყენებასთან დაკავშირებით და დაასაბუთა ძალიან საინტერესო ეს თავისი გადაწყვეტილება. მან მიუთითა, რომ ხარებმაო დავის გადასაწყვეტა თუ აირჩიესო ინგლისური სამართალიო. შესაბამისათო მეო არ მაქვს უფლებაო, რომ ამ საკითხებზეო ქართული სამართლის მიხედვით მიმსჯელო. და ძალიან საინტერესო ფორმულირება, ეს არის უნიკალური ფორმულირება ჩემი აზრით ქართულ სასამართლო პრაქტიკაში საერთოდ. მართალია 23 მუხლში კიწერიაო, რომ მიუხედავად საარბიტრაჟო განხილვის ადგილისაო, მაგრამ ხარეს არ მიუთითებია 23 მუხლზეო. და რომ მიეთითები და მაშინ კი მიმსჯელებდიო, მაგრამ ახლა ვერ მიმსჯელებ. ანუ აქ ახლა საერთოდ გავიდეთ არბიტრაჟის სფეროდან და შემოვიდეთ იქ, სადაც საერთოდ რატო არის საჭირო სასამართლო, ანუ რას აკეთებს სასამართლო. ზოგადად ალბათ, რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე მგონია, რომ აი როცა შესავალ სამოქალაქო სამართლის ზოგად ნაწილში ასწავლიან პირველ კურსზე, იქ ეუბნებიან, რომ სასამართლოს მხარე უნდა მოუყვეს ფაქტები და შემდეგ მისი შეფასება არის ექს ოფიციო, ცოტა უფრო აკადემიურად რო ვთქვათ, სასამართლოს გადასაწყვეტი. ანუ მე უნდა მოუყვეს სასამართლოს ფაქტები, რა ნორმას მიუთითებ, ან მიუთითებ თუ არა ნორმას საერთოდ, ეს ამ შემთხვევაში არ განიხილება და მან უნდა მომცეს კვალიფიკაცია იმისთვის, რომ ანუ სამართლებრივი შეფასება რამდენად სწორია ან არასწორია იმ ფაქტების შემეული ინტერპრეტაცია, ასე ვთქვათ. მაგრამ ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ დაასტუკა, ასე ვთქვათ, ანუ უთხრა, რომ შენ არ აქვს მითითებულიო 23 მუხლზეო, იმიტომ რომ სხვა ასოციაცია მეპირად არ მიჩნდება ამ შეფასებასთან მიმართებაში და გააგზავნა შესაბამისად საქმე უზენაეს სასამართლოში. უზენაესმა სასამართლომ შეიძლება ითქვას, რომ არსებითად სწორად დაასაბუთა ეს გადაწყვეტილება, თუმცა უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილებაში და ამ ბოლო დროს განსაკუთრებით შეინიშნება 2013 წლიდან ქართული სასამართლოს პრაქტიკაში შეინიშნება ესეთი პროზაული და ლირიული გადახვევები, ანუ აბზაცები ჩნდება სასამართლო გადაწყვეტილებაში, რომელსაც არანაირი კავშირი კონკრეტულ საქმესთან არ აქვს და რაღაც მესიჯებს აგზავნის სასამართლო რაღაცა კონკრეტული მიმართულებებით, ასე ვქოთ. ბევრ ასეთ მესიჯს ნახავთ ამ გადაწყვეტილებაში, კარგი მესიჯებია, ძირითადად საუბარი იმაზე, რომ არბიტრაჟს ხელი უნდა შეუწყოთ, რომ ეს ინსტიტუტი უნდა განვითარდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უზენაესმა სასამართლომ მიუთითა 23 მუხლზე, რა თქმა უნდა, და თქვა, რომ მიუხედავად საარბიტრაჟო განხილვის ადგილისა, მინიმუმ განსჯადობა მაინც არსებობს იმისა, რომ საერთოდ განვიხილოთ ეს საკითხი და გარდა ამისა მიუთითა კიდევ იმ ფაქტზე, ანუ თვითონ არ მიიღო, არ დააკმაყოფილა, უკან დააბრუნა განსახილველად და მიუთითა, რომ გარდა იმისა, რომ 23 მუხლი შეიძლება ფორმალურად დასაშვები იყოსო,
შეამოწმეო რამდენად მიზანშეწონილია უზრუნველყოფის ზომების გამოყენება. ქუთაისის სააპელაციო სასამართლო მიუხედავად იმისა, რომ მიხვდა უზენაესის გადაწყვეტილებიდან უნდა დაეკმაყოფილებინა, იმიტომ რომ გამოდიოდა იქიდან პირდაპირ, რაც ვთქვათ, იყო ესეთი მესიჯი არა პირდაპირ გაგზავნილი, უნდა დაეკმაყოფილებინა გადაწყვეტილება, მაინც გაიხლართა სხვადასხვა ნორმების ინტერპრეტაციაში, ასე ვთქვათ, ძირითადად შემოვიდა უცებ გადაწყვეტილებაში საზღვაო კოდექსის მუხლები, ერთი კანონია კიდე, საზღვაო სივრცის შესახებ კანონის რაღაც მუხლი, გაჩნდა საერთაშორისო საზღვაო კონვენციის რაღაც მუხლები, მოკლედ, ვთქვათ, ძალიან გაირთულა სააპელაციო სასამართლო ცხოვრება, იმიტომ რომ ამ ნორმების ინტერპრეტაცია აბსოლუტურად არანაირ კავშირში არ იყო საარბიტრაჟო მართლობასთან, იმიტომ რომ საზღვაო კოდექსშიც და იმ რაღაც სივრცის კანონშიც პირდაპირ წერია, რომ ეს ყველაფერი ეხება, როცა სასამართლო იხილავს საქმეს. და არბიტრაჟის მიერ თავის განხილვის სპეციფიკა იქ გათვალისწინებული არ არის. რატო გაიხლართა სასამართლო ამ, ასე ვთქვათ, ნორმებში? აქ ძალიან ტრივიალური და პროზაული მიზეზი ჰქონდა. მხარის წარმომადგენელი არის დოქტორანტი, რომელიც საზღვაო სამართალში იწავს დისერტაციას. და მან მიუთითად ჩაპარა ეს მუხლები თავის შუამდგომლობაში და სასამართლო დაიბნა, ასე ვთქვათ, ამდენი საერთაშორისო ნორმა ერთად რო ნახა ალბათ, და მოუწია ამ ნორმების ინტერპრეტაცია აბსოლუტურად უცნაური ფორმით. საბოლოო ჯამში, რაც ყველაზე კარგია, ასე ვთქვათ, დასასრული კარგი აქვს ამ ისტორიას, დასასრული არის ის, რომ უზრუნველყოფის ზომა გამოიყენა ქართულმა სასამართლომ, დააკმაყოფილა ეს უზრუნველყოფის ზომა და დაეხმარა საერთაშორისო არბიტრაჟს, ასე ვთქვათ, დავის ეფექტურად გადაწყვეტაში, იმაში, რომ გადაწყვეტილების აღსრულება ყოფილიყო უზრუნველყოფილი. რაც შეეხება მეორე გადაწყვეტილებას, რომელიც ანკარის საარბიტრაჟო საბჭოს და უზენაესის მითითებას იმ ასპექტში რამდენად დაემორჩილა, სადაც უზენაესმა თქვა, რომ დასაბუთებულობაც შეამოწმევა, ანუ არამხოლოდ ფორმალურიო, არამედ დასაბუთებულობაც. მადლობა ამ კითხვისთვის. აქ ფაქტიურად არაფერი არ გაუკეთებია ამ კუთხით, რომ შეემოწმებინა დასაბუთებულობა. პრინციპში ეს დავალება უზენაესის არ შესრულდა, ეს ჩემი პერსონალური შეფასება, მაგრამ ისე დაკმაყოფილდა მოთხოვნა, რომ მას არ მოუთხოვია მასალები, აი თქვა, როგორ რა დავა მიმდინარეობს საერთოდ, რატომ უნდა მოხდეს უზრუნველყოფა, რატომ გააძნელებს ან რატომ გახდის შეუძლებელ სამ გადაწყვეტილების აღსრულებას. მსგავსი კითხვები უკან დაბრუნების დროს საერთოდ არ დასმულა, გარდა იმისა, რომ ხარის შუამდგომლობაში იყო ამაზე მითითებები, რატომ გააძნელებს და შემდეგ, მაგრამ გაანალიზება სასამართლოს სამოტივაციო ნაწილში, რომ ეთანხმება ამას ან არ ეთანხმება და შემდეგ, საერთოდ არ არის. პირდაპირ არ მითითება, რომ დაგმაყოფილდეს ეს, რადგან 23 მუხლზე მიმითითა მე საქართველოს უზენაესმა სასამართლომ. ანუ ამ შემთხვევაშიც იკვეთება, ესეც ჩემი პერსონალური შეფასება, ასე ვთქვათ, იკვეთება აშკარად, რომ იმის გამო, რომ არ არსებობს შესაბამისი პრაქტიკული გამოცდილება და ზოგადად შიში, როდესაც ადამიანმა არ იცის რაღაც ყოველთვის ნორმალური ადამიანური გამოვლინება, ასე ვთქვათ, ადამიანური ბუნების, როცა რაღაცა არ იცი, ყოველთვის ვთქვით, რომ თან ამ რაღაცაზე პასუხისმგებლობა გეკისრება, ყოველთვის ვთქვით, რომ იყო ფრთხილი. და ერთადერთი, რაც შემდგომ გადაწყვეტილებაში შეგიძლიათ ნახოთ სააპელაციო სასამართლოს, რომელიც მან უკვე შეცვალა და დააკმაყოფილა, არის ის, რომ ის უტრიალებს უზენაესის დასაბუთებას, ფაქტიურად ახდენს მისი სხვა სიტყვებით ინტერპრეტაციას, არანაირ თავისეულ, მისეულ დასაბუთებას სიღრმეში შესვლას გადაწყვეტილებისას არ ახდენს. ანუ დაახლოებით ისეთი მიდგომაა, რაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ქართულ არამხოლოდ იუსტიციის სისტემაში, არამედ ზოგადად საჯარო სამსახურში. მე პატარა კაცი ვარ, მე მითხრეს, მეტყვი ან ადი ავალ, მეტყვი ან ჩადი ჩავალ. მეტყვი არ ვიცი, ხო, რა თქმა უნდა, ანუ არ აქვს, არ, ესე იგი, საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღების ტენდენცია არ ჩანს, რომ აი ცით რა არის. შენ კი მითხარი 23 მუხლია, თქვა, მაგრამ აი ამ კუთხით გავიგე, მაგრამ აი შევისწავლე მე საჭიროება და მიზანშეწონილობა უზრუნველყოფის და გადავწყვიტე, რომ მაინც არ უნდა დაკმაყოფილდეს, იმიტომ რომ არ არსებობს, თქვა, ამ უზრუნველყოფის გამოყენების საჭიროება. მსგავსი პასუხისმგებლობის, მე არ ვიცი ხა იქ არსებობდა თუ არა კონკრეტულად, მაგრამ მსგავსი პასუხისმგებლობის აღების სურვილიც კი არ ჩანს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაში. რაც შეეხება უზენაესი სასამართლოს მეორე აქ ძალიან საინტერესო ფაქტია ის, რომ უზენაესმა სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება უზრუნველყოფის ზომებთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან საინტერესო თარიღია, 2010 წლის 14 იანვარი.
რატომ არის ახლა ეს თარიღი საინტერესო 2010 წლის 1 იანვრიდან შევიდა ძალაში საქართველოს კანონი არბიტრაჟის შესახებ. შესაბამისად, ვინაიდან ძველი კანონი საერთოდ არ ეხებოდა საერთაშორისო არბიტრაჟს და არ არსებობდა საქართველოში რაიმე რეგულირება საერთაშორისო არბიტრაჟის დროს კომპეტენციასთან დაკავშირებით, ანუ სასამართლოს კომპეტენციას საერთოდ არ იყო გამიჯნული. როდესაც ორი სიტყვა ესმოდათ ერთად, ეს არის საერთაშორისო და არბიტრაჟი, ავტომატურად გადაწყდა, რომ ამ საკითხზე რეაგირება უნდა განეხორციელებინა უზენაეს სასამართლოს. ამის გადაწყვეტის საფუძველი იყო საერთაშორისო კერძო სამართლის ანალოგია, იმიტომ რომ იქ ეწერა, რომ ცნობას დაასრულებაზე საკითხებს იხილავს უზენაესი სასამართლო და ამიტომ როდესაც საერთაშორისო არბიტრაჟი ესმოდათ, ამ შემთხვევაშიც იღებდნენ გადაწყვეტილებას უზენაეს სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა პალატის მოსამართლეები. და 14 იანვარსაც, ну, ცხადია 1 იანვრიდან 14 იანვრამდე კი არა და უფრო მეტ პერიოდში, მინდა გითხრათ 1 იანვრიდან დაახლოებით 2011 წლის დასაწყისამდე იყო შემიძლია გითხრათ სრული პანიკა თბილისის სააპელაციო სასამართლოში და უზენაეს სასამართლოშიც, იმიტომ რომ ადამიანებმა უბრალოდ არ, ანუ არ მინდა რომ რაღაც ბრალი დავდო და ამ კუთხით არ ვაფობ, უფრო პოზიტიური გაგებით ვამბობ, იმიტომ რომ იყო სურვილი, იკრიბებოდნენ, უნდოდათ დაედგინათ რაღაცა ერთნაირი პრაქტიკა, მაგრამ მაინც მიდიოდა საქმე ისე, რომ მეშვიდე დარბაზში ამბობდნენ A-ს და მერვეში ზუსტად იგივენაირ საკითხებზე ამბობდნენ B-ს. და ეს, რა თქმა უნდა, მე აბნევდა თვითონ აქეთ ამ ხარესაც, ანუ აბნევდა თვითონ ხარეებს, როგორი მოქმედათ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში. განსაკუთრებით იყო სერიოზული პრობლემა კანონის მოქმედებაზე დროში, რომ ვერიგებდნენ, რომელი აი ადრე რო დაიწყო განხილვა და მერე რო გაგრძელდა ახალი კანონით, აი იქ როგორი ცნობა აღსრულება უნდა გაკეთებულიყო და ძალიან საინტერესო პრაქტიკა განავითარეს, რომ საერთოდ არ უნდა მაგას ცნობა აღსრულებაო. ანუ ძველი თუ დაიწყო ადრე მაგათ 2009 წლის 31 დეკემბერს თუ მოასწრებდით არბიტრაჟო განხილვის დაწყებას, სხვა შორის ეს ეხლა შეგიძლიათ რომ გააკეთოთ, აი პირდაპირ გიბიძგებთ ასე ვთქვათ რაღაცა ისკენ. ვინაიდან არ არსებობს არბიტრაჟო განხილვის შეჩერების ასეთი ინსტიტუტი, ასე კანონში პირდაპირ არ არის თუ როგორ შეჩერდეს და შემდეგ, შესაბამისად რეგლამენტს შეუძლია დაადგინოს როგორ უნდა შეჩერდეს არბიტრაჟო განხილვა. როგორც ეს ხშირად აკეთებდნენ ხოლმე, როგორც ამას ხშირად აკეთებდნენ ხოლმე არბიტრები საქართველოში მანამდე ციგან ცხოვრებაში, შეგიძლიათ ასე თავისუფლად შესაძლებელია ასეთი რამის გაკეთება, რომ ვიღაცა მოიტანოს დოკუმენტები, რომ 2009 წლის 19 დეკემბერს დაიწყოს არბიტრაჟო განხილვა და შეჩერებული იყო დღემდე, 2014 წლის მაისამდე. და განახლდა ახლა და თუ ამას თეორიულად დაუშვეთ, მაშინ სააპელაციო სასამართლოს პრაქტიკით გამოვა, რომ ამ გადაწყვეტილებას, რომელიც 2014 წელს იქნება მიღებული, აღსრულება არ ჭირდება, იმიტომ რომ 2009 წლამდე დაიწყოს არბიტრაჟო განხილვა. და რაღაცის გამო ორივე მხარე თანახმა იყო, რომ შეჩერებული. ასეთი ასე ვთქვათ, ალოგიკური დასკვნები ძალიან ბევრი შეიძლება და გამოგვეტანა მაშინდელი საარბიტრაჟო პრაქტიკიდან და უზენაესმა სასამართლომაც დააგვირგვინა, ასე ვთქვათ, ეს პრაქტიკა, გაუგებრობა, მოდი პრაქტიკას უნდა დავარქმევთ. არ არის ეს საშუალება, რომ გაჩვენოთ დროის უხმობის გამო, გადაწყვეტილება არის 3 აბზაცი. ანუ ერთი გვერდი ბოლომდე არ აქვს დაკავებული. თავის სამოტივაციო, სარეზოლუციო და ასე შემდეგ, ყველაფერთან გამომდინარე, წერია, რომ შემოვიდა ჩვენთან უზრუნველყოფის ზონების მოთხოვნასთან დაკავშირებით უკრაინის ანკარის საარბიტრაჟო საბჭოს გადაწყვეტილება. აქ ყველაზე საინტერესო ფრაზა აკეთებული. გადაწყვეტილება შესულია კანონიერ ძალაში, ასეთი რამე წერია. მაშინ როდესაც უზრუნველყოფის ზონებთან დაკავშირებით 22 მოგში პირდაპირ გვიწერია, რომ შექმნა ნებისმიერ დროს შეცვალოს არბიტრაჟმა, შესაბამისად მისი კანონიერ ძალაში შესვლის ინსტიტუტი არ არსებობს და არ შეიძლება არსებობდეს. და ვინაიდან არ არსებობს ოცნობა აღსრულებაზე უარესთქმის საფუძვლებიო და უთითებს საერთაშორისო კერძო სამართლის კანონზე, ესე იგი არბიტრაჟის მიერ მიღებული უზრუნველყოფის ზომების აღსრულების კუთხით უთითებს საერთაშორისო კერძო სამართლის კანონზე და 62 მუხლის თანახმათო გაკეთდეს ამის ცნობა და აღსრულება. და ეს არის მთელი სარეზოლუციო ნაწილი. ამას მე საინტერესო არის კიდევ ის, რომ ამას მოყვა უკვე ძირითადი გადაწყვეტილებაც, ანუ არსებითი გადაწყვეტილებაც და იმაზე ზუსტად იგივე რეჟიმში იმსჯელა სასამართლომ იმავე არბიტრაჟის გადაწყვეტილებაზე და იქაც ცნობა აღსრულება განახორციელა. ამ შემთხვევაში განჯადობა მაინც ჰქონდა, მაგრამ უზრუნველყოფის ზონებთან მიმართებაში უკვე 2010 წლის 14 იანვარს ძალაში იყო ახალი კანონი, რომელშიც პირდაპირ წერია, რომ უზრუნველყოფის ზონებზე უნდა იმსჯელოს სააპელაციო სასამართლო. შესაბამისად ახლა თქვენ თვითონ დაითვალეთ რამდენი
ელემენტარული ლაფსუსია ამ გადაწყვეტილებაში და აქედან გამომდინარე ალბათ უზრუნველყოფის ზომების გამოყენების განვითარებაზე ქართული თვალსაზრისით 2010 წლის მდგომარეობით ყოველ შემთხვევაში არ შეიძლება ვიმსჯელოთ. თუმცა რო გავაკეთოთ დასკვნამ, თუ შევადარებთ ამ გადაწყვეტილებებს ერთმანეთს 2010 წლის გადაწყვეტილებას და 2014 წლის გადაწყვეტილებას, ფაქტია, რომ უზენაესმა სასამართლომ ამ შემთხვევაში 2014 წლის ოდიშით 2013 წლის შემთხვევაში გულისხმობ უკვე შეასრულა ის ფუნქცია, რომელიც მას ეკისრება და მიუთითა ქვემდგომ სასამართლოს, რომ ის იქცეოდა არასწორად საარბიტრაჟო განხილვისას უზრუნველყოფის ზომების გამოყენების თვალსაზრისით. აქ მე ერთ განსხვავებას მინდა ხაზი გაუსვა. თურქული არბიტრაჟის შემთხვევაში სახეზე გვქონდა თურქული არბიტრაჟის მიერ მიღებული უზრუნველყოფის ზომების ცნობა და აღსრულება. მაშინ, როდესაც 2013 წელს სახეზე გვქონდა არა ცნობა და აღსრულება, არამედ ქართული სასამართლოს მიერ პირდაპირ უზრუნველყოფის ზომების გამოყენება. მე მინდა ასე ვთქვა, დასასრულისკენ წავიდე და ვთქვა, რომ ორივე ოფცია, ანუ როგორც სასამართლოს მიერ, ასევე არბიტრაჟის მიერ უზრუნველყოფის ზომების გამოყენების თეორიული შესაძლებლობა, მოდი ესე დავარკვათ, ყველა მარწესრიგს არა აქვს. არიან მარწესრიგები, რომლებიც უბრალოდ ამბობენ, რომ შეუძლია არბიტრაჟს მიიღოს უზრუნველყოფის ზომები და შემდგომში სასამართლო მოახდენს ამას ცნობა აღსრულებას. ანუ ყველა არ უშვებს ესე ცრუ პაკეტს არბიტრაჟის დახმარებისა უზრუნველყოფის ზომების გამოყენებასთან დაკავშირებით. ეს არის ძალიან კარგი შანსი ჩვენთვის, რომ ამ მხრივ საქართველო დაფიქსირდეს როგორც არბიტრაჟისადმი მეგობრულად განწყობილი სახელმწიფო, რომელიც ზათ არის, რომ ეფექტურად ასე ვთქვათ, მიიღოს გადაწყვეტილებები ამ საკითხებთან მიმართებაში. მე მინდა თარიღებსაც შევხედოთ, ასე ვთქვათ, 2013 წლის გადაწყვეტილების. ძალიან საინტერესო და წარიმართა ამ კუთხითაც საქმე. ძალიან კარგია, რომ სააპელაციო სასამართლოს მიერ ამ უზრუნველყოფის ზომების გამოყენებაზე ვრცელდება 191-199 მუხლების სამოქალაქო საპროცესო კოდექსის, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ იქაც, როგორც ვიწერია, 24 საათში, ანუ ერთ დღეში უნდა მოხდეს უზრუნველყოფის ზომის გამოყენება, რაც ძალიან კარგია, რომ მსგავსი პრეცედენტი შეიძლება არსებობს მსოფლიოს მასშტაბით, მაგრამ მეპირადად არ მახსენდება, როდესაც 24 საათში არბიტრაჟის აძლევს სასამართლო უზრუნველყოფის ზომას. ეს, რა თქმა უნდა, თეორიულად ამ კანონით ამის შესაძლებლობა დაშვებულია და ვინც საქართველოს უზენაეს სასამართლოს მუშაობის ინტენსივობასა და სისწრაფეს იცნობს, დაახლოებით თვენახევარში უზენაესმა სასამართლომ შეძლო უკვე იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც მიიღო, რაც ჩემი აზრით ქართული სტატისტიკიდან გამომდინარე ძალიან კარგი შედეგია, იმიტომ რომ ასე მალე, როგორც წესი, უზენაეს სასამართლო არ რეაგირებს ხოლმე, არც კერძო საჩივარს და არ ჩოულებრივად არსებულ განხილვაზე. და ასევე სააპელაციო სასამართლოს, ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს სასახელოდ უნდა ითქვას, რომ როდესაც მან მიიღო უზენაესიდან ეს მითითება, ძალიან სწრაფად, აღარ მახსოვს დაახლოებით ორ კვირაში თუ არ ხდები, მიიღო უკვე გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ უზრუნველყოფის ზომა გამოყენებული ყოფილიყო. ანუ ამ მხრივ ჩვენ საკმაოდ კარგი პრეცედენტი გვაქვს უკვე 2013 წელს შექმნილი და იმედი უნდა დავიტოვოთ, ასე ვთქვათ, ამით დავასრულებ, რომ მომავალშიც ამ კუთხით ქართული სასამართლოები გაცილებით უფრო მეტი პასუხისგებლობით და რაც თავარია მეტი სითამამით მოექცევიან საარბიტრაჟო განხილვების დროს უზრუნველყოფის ზომების გამოყენებას. დიდი მადლობა, თუ არის შეკითხვები, ზათ ვარ. მადლობა გიორგი, შეკითხვები. მოგესალმებით. ერთი კითხვა მას თერმული იურისდიქციებს მაგალითად ინგლისში ან ავსტრალიაში ან ამერიკაში ბოლო პერიოდში სასამართლოს შეუძლია გამოსცეს არბიტრაჟის სამძლავრი ღონისძიება და იმის რომ იქნება entire arbitration injunctions. საქართველოს შემთხვევაში ეს თეორიულად წარმოვიდგინოთ, თუ შეუძლია იგი უზენაეს ან სააპელაციოს მსგავსი გადაწყვეტილება გამოიტანოს ჩვენი საარბიტრაჟო კანონის ფარგლებში. იმიტომ რომ იქ ერთი ზოგადი ნორმა არის, როგორც მახსოვს, რომ შეუძლია სასამართლოს ისეთი დროებით ღონისძიება გამოიტანოს, რომელიც სიტყვაზე თუ გაუთუნდება მხარეს არბიტრაჟის გადაწყვეტილების თანასრულება ან უზრუნველყოფა ან ასე შემდეგ. ანუ ამ მეორე ნაწილია, როგორც მახსოვს, მაგრამ ის თუ შეუძლია საქართველოს სასამართლოს.
მადლობა. მოდი ეს კი ხა თავასე იყოთ. იმიტომ რომ ზუსტად ამ თემაზე, აი ზუსტად ვიწროთ ამ თემაზე, სოფო ტყემალაძეს იქნება მოხსენება რამდენიმე საათში. და უფრო დეტალებში ალბათ სოფო გაგცემთ პასუხს ამ კითხვაზე. მე რა თქმა უნდა მაქვს ჩემი მოსაზრება, რომ მიჩვენია რომ სოფომ გასცეს პასუხი და ამის შემდეგ მე დავასე და თქვენ ახარ იქნებით სოფოს კითხავთ და გამოგიგზავნით წერილი. ანუ თერმინი უსწრებს ასევე, მაგალითად, როდესაც არბიტრაჟი გამოსცემს ინტერნალ მეჟერებს და ორდერს, თუ მხარეები ნებაყოფლობით არასრულებენ ამას, შეუძლია ჯარიმა დააკისროს, მაგალითად, ინგლისში ან ჰოლანდიაში ასევე. საქართველოს შემთხვევაში როგორ მოხდება ეს და როგორ შეიძლება ამ ჯარიმის აღსრულება საქართველოს სისტემაში? ჯარიმის სახით საქართველოში ამის გამოყენება ჩემი აზრით აბსოლუტურად გამორიცხულია, იმიტომ რომ შეთანხმებს არბიტრაჟო შეთანხმებაში რომ ამის უფლება ექნება არბიტრს მაგალითად. ა არბიტ მე ვფიქრე სასამართლო რო დააკისროს ჯარიმა. არბიტმა რო დააკისროს ჯარიმა? და კითხვა რა შემდგომარეობს, რომ ქართული სასამართლო ცნობს თუ არა ამას? თუ ახლა ნუ არბიტმა დააკისრა მხარეს, მხარე უნდა შეასრულა. დიახ, შეუძლია თუ არა არბიტს ეს გაითვალის წინოს და ისოს ჯარიმა მეორე მხარეს შეუსრულებლობისთვის და ეს ჯარიმა როგორ შეიძლება აღსრულდეს საქართველოში? მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს, გარდა იმისა, რაც თბილისის აპელაციო სასამართლოს აქვს მიდგომარეობის პირგასამტეხლოს და საჯარო წესრიგის ძალიან საინტერესო დაკავშირება ერთმანეთთან მიმართებაში. თუ ამას ალბათ ქართული სასამართლო განმარტავს როგორც პირგასამტეხლოს იმისთვის, რომ მხარემ არ შეასრულა რაღაც კონკრეტული მოთხოვნა, აქ ალბათ წავა იმ პრაქტიკით, რა პრაქტიკაც აქვს, ანუ პირგასამტეხლოსთან მიმართებაში საჯარო წესრიგს გამოიყენებს და თუ ძალიან დიდი იქნება ეს ჯარიმა, სავარაუდოდ შეიძლება შემცირებაზე გავიდეს. პრინციპულად ის რომ საარბიტრაჟო შეთანხმება ამაზე არსებობს, არბიტრს აქვს კომპეტენცია გამოიტანოს ასეთი გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება შემდგომში ჩამოვიდა საქართველოსში და უნდა მოხდეს ცნობა და აღსრულება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პრინციპულად ამაში მე პრობლემას ვერ ხედავ. პრობლემა შეიძლება იყოს უფრო ციფრში, ანუ რამდენია ეს ჯარიმა, ეს უფრო დააინტერესებს ქართულ სასამართლოს, ვიდრე იმისე რკვევა, ვთქვათ, შიგნით არსებობდა თუ არა კომპეტენცია ამ გადაწყვეტილების აღსრულების. მე ერთ პრეცედენტს გავიხსენებ, რომელიც დაახლოებით მსგავსია და ქართულ სასამართლოს ამის აღსრულების პრობლემა არ ქონია. 2006 წლის გადაწყვეტილება თუ არ ვთქვი, თუ 7-ის ლონდონის LCIA მიიღო გადაწყვეტილება რაღაც დააკისრა ქართულ მხარეს და იმათ აქვთ ესეთი კანონშიც აქვთ და მეორე რეგლამენტშიც აქვთ ამ არბიტრაჟს გადაწყვეტილების აღსრულებამდეო რაღაცა პროცენტი დაეკისროს კიდევ, ანუ ამ გადაწყვეტ ამ თანხას რომელიც დავაკისრა პროცენტი დაერიცხოსო და ის პროცენტიც დაეკისროს სანამ გადაწყვეტილება არ აღსრულდებაო. და ქართულმა სასამართლომ, უზენაესმა სასამართლომ 2006 წელს ეს აღსრულა ასევე. სხვათა შორის მე ბოლომდე ვნახე ეს საქმე, ქვემო ქართლის საარსულობო ბიუროს გაეგზავნა ეს საქმე აღსასრულებლად და იმათმა კითხეს, რომ ესეც უნდა ამოვიღოთო? ან მე უზენაეს მიმართეს განმარტების კუთხით და უზენაეს ვთქვი, რომ კიო, ეგ ფული წამოსაღებიაო. აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ კიდევ ერთხელ მეორე, თუ საარბიტრაჟო რეგლამენტი, თუ მხარეთა შეთანხმება უშვებს იმას, რომ ვიღაცას დაეკისროს რაღაც ჯარიმა, პრინციპულად ამაზე პრობლემა არ ექნება უზენაეს სასამართლოს, პრობლემა შეიძლება გაჩნდეს, თუ ძირი თანხა არის, თქვათ, 100,000 და ეს ჯარიმა გამოვიდა 2 მილიონი. ამას აუცილებლად მიაღწევს უზენაეს სასამართლო ყურადღებას. შეიძლება მაგ საკითხთან დაკავშირებით. ირე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ძალიან 2009 წლის ასევე ანკარის საარბიტრაჟო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის, ანუ ქონების მართვაში გადაცემასთან დაკავშირებით იყო ხელშეკრულება, ბათუმში ერთ-ერთ სასტუმრო იყო გადაცემული მართვაში და ხელშეკრულებით იყო განსაზღვრული ვადა 5 წელი, თუ არ ვცდები 5 წელი და თუ ვადაზე ადრე შეწყვეტს ხელშეკრულებას ერთ-ერთი მხარე, მაშინ მილიონი აშშ დოლარი არისო ჯარიმის სახით განსახდელიო და შესაბამისად შეწყვიტა ქართულმა მხარემ ეს ხელშეკრულება 5 წლის გასვლამდე და მილიონ დოლარიან ჯარიმაზე, გარდა იმ ფაქტობრივი ზიანისა, რომელიც დათვალა მხარემ და დაასაბუთა, რომ მიუღებელი შემოსავალი მიიღო წინასწარ ხელშეკრულებას შემიწყვეტა და ასე შემდეგ, აი ამ ზიანის მიღმა ზევიდან კიდევ მილიონ დოლარიანი დაკმაყოფილებაც ჩამოიტანა
ასე იქიდან რა ქვია თურქეთიდან და აღნიშნულ ნაწილში საერთოდ არანაირი არსებითი განხილვა არ ყოფილა ქართული სასამართლოს მიერ ცნობა ასრულების ეტაპზე და თავისუფლად დააღმოფილა მილიონ დოლარიანი ჯარიმა კი ამით არ უმსჯელია ამ შეუსაბამოდ მაღალი თუ დაბალი ანუ საჯარო წესრიგზე არის გასულა და ესეთი გაწოლებარი მე შემიძლია გითხრათ ნომერი გადაწყვეტილების ეს არის A2182 ტირეებით როც არის შ მე 72-09-2009 წლის 19 ნოემბრის გადაწყვეტილება აქვს სადაც საერთოდ არ იმსჯელა ქართულმა სასამართლომ პირგასამტეხლოს მსგავსი ეს ჯარიმა არ არის შეუსაბამოდ მაღალი არ არის საჯარო წესრიგის დარღვევა არის თუ არ არის ანუ ძალიან საინტერესო პრეცედენტი არის მაგალითად კი ბატონო ანუ წერა გასაგებია თქვენ რომ პრობლემა იქნება არა პრინციპების დონეზე მაგრამ შეიძლება რომ თქვა იქ პირგასამტეხლო შეუსაბამოდ მაღალი ჯაოდენობა შემცირდეს საერთაშორისო ზოგადად გადაწყვეტილებებს ცნობა აღწერის დროს ანუ შეიძლება რაღაც ასე შეცდომით არ მახსოვს ზუსტად მაგრამ ზოგადად ასევე პრინციპია რომ სასამართლოს აქვს მხოლოდ უფლება რომ ცნობა აღწერის ანუ პროცედურული ნაწილი განახორციელოს და არ შევიდეს საერთაშორისო არბიტრაჟის გადაწყვეტილების შინაარსის ძირმებში მოხდეთ და იმჯერაც ანუ რამდენად შესაბამისობაშია ეს თქვა პირგასამტეხლოს პრინციპში ჩვენ რამდენიმე შეხვედრა ჰქონდა მოსამართლეებთან უზენაეს და სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეებთან და იქაც ეს პოზიცია დავაფიქსირე. პრინციპში აქ დასაბუთება არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ნიუ-იორკის კონვენციაში და მეორე მოდელურ კანონში და 55 ნომში ჩვენი კანონის ასეთი ფორმულირება, რომ სასამართლოს შეუძლია მოახდინოს გადაწყვეტილების ნაწილობრივი ცნობა. ანუ მოახდინოს ცნობა იმ ნაწილში, რომელშიც თulis რომ ის არის წინააღმდეგება და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენთან ასე არ ხდება დასაბუთება, ანუ დასაბუთების ფორმულირება არის ჩვენთან პრობლემა. ზუსტად იმას აკეთებს უზენაესი სასამართლო, რაზეც თქვენ ძალიან რომ არ შეიძლება და მართალია, რომ არ შეიძლება რომ შეხვიდე გადაწყვეტილების არსებით განხილვაში, მაგრამ ვინაიდან ამდენ დასაბუთებას უფრო მეტი წერა ჭირდება, უფრო ადვილია რომ დრაფტი კონდეს, სადაც წერია რომ გადაწყვეტილება ეცინამდებოდა საჯარო წესრიგს. და всё, დამთავრდა წერტილი. რატო ეცინა? ზოგადად დამეთანხმებიან კოლეგები აქედან და იქედანაც ორივე გიორგი რომ როცა საჯარო წესრიგს ახსენებ გადაწყვეტილებაში ნებისმიერი ევროპულიდან ამერიკ ანუ ნებისმიერი ცივილიზებული ქვეყნის სასამართლო როცაც ახსენებ საჯარო წესრიგს ამის ქვეშ უნდა მოიაზრებოდეს სადღაც ერთი დისერტაცია დასაბუთება რა არის საჯარო წესრიგი, რატო არის ამ შემთხვევაში დარღვეული. ანუ ჩვენთან გონიათ რომ თუ საჯარო წესრიგს ითქვი ეს არის მაგიური სიტყვა, რომელსაც მე არაფერი ახსნა აღარ ჭირდება და შეგიძლია პირდაპირ გაუშვა ეს გადაწყვეტილება, არა და თან სოფლიოში ეს არის პირიქით. როცა ყველა ევიდება საჯარო წესრიგის ხსენებას, იმიტომ რომ როგორც კი ახსენებს საჯარო წესრიგს უწევს მე უზარმაზარი დასაბუთების მოტანა. რატო რა არის საჯარო წესრიგი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რატო ეწინააღმდეგება ეს კონკრეტული მოქმედება საჯარო წესრიგს, მე 1000-ანი საჯარო წესრიგი არსებობს, საპროცესო საჯარო წესრიგი მატერიალურ სამართლებრივი მოიგონეს ახლა კიდე ბოლო რამდენიმე წელია ტრანსნაციონალური საჯარო წესრიგი და ასე შემდეგ და ბევრნაირი აი ეს ყველაფერი მე უკვე აიძულებს ასე თქვა მოსამართლეს რომ და არ ვიტყვი დაასაბუთოს, მაგრამ ჩვენთან როგორც თქვი ეს არ ხდება, ეს აბსოლუტურად მართალია თქვენი აი შენიშნა, თუმცა პროცესუალური თვალსაზრისით თუ კარგად გამართავენ შეიძლება დასაბუთება არის. დიახ. რა კითხება ახსრულებაზე საუბრობთ? კანონში, ანუ ცნობის მუხლების სადაც არის, ხა არ მახსოვს ეს ნუმერაცია რომელია. უბრალოდ მაინტერესებს ქართული სასამართლოს პრაქტიკა როგორ ხდება. მე რო წავიკითხე, ყოველ შემთხვევაში არის, შეიძლება მე ვერ გავიგე. შტაბეშტილება დამჩარო შიდა საარბიტრაჟო სასამართლო გადაწყვეტილებები და საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულების მექანიზმი რაღაც ანუ კანონის მიხედვით თლაც ჩამოყალიბ გამართული არ არის ფორმულირება. როგორ ხდება ანუ იქ წერია ორივეზე მიუხედავად იმ ანუ საარბიტრაჟო ანუ ადმინდვალებისა სადაც იქნება საარბიტრაჟო საარბიტრაჟო გადაწყვეტილება მიღებული. ანუ მაინტერესებს როგორ აკეთებს ამ შემთხვევაში რაღაც ხაზის გავლებას და რა ხდება თუ არსებობს ამაზე ზოგადად პრაქტიკამდე შესაძლებლად ეს არსად არ არის დაწერილი. შიდა საარბიტრაჟო სასამართლო გადაწყვეტილების აღსრულებას და საერთაშორისო შორის სხვაობის ან კანონის ფორმულირების მიხედვით. სწორედ კანონში მივიხვდით ასე. კი, გავიგე. გასაგებია. ფორმულირებასთან დაკავშირებული შეკითხვა რაც შეეხება
ეს ალბათ უფრო არის იუნსიდრალის სავაჭრო სამართლის კომისიასთან და უშუალოდ პიტერ სანდერსთან ეგ შეკითხვა, იმიტომ რომ მისი ფორმულირებულია დრაფტი და მის მიერ არ გაკეთებული. ეს დრაფტი 1985 წლიდან მუშაობს მთელ მსოფლიოში და ახლა 70-მდე ქვეყანა არ მიშლება. ანუ რის თქმა მინდა, იუნსიდრალის მოდელური კანონი და შესაბამისად საქართველო, რომელიც ასევე არის იუნსიდრალის მოდელური კანონის წევრი, საერთაშორისო და შიდა გადაწყვეტილებებს ერთმანეთისგან არ მიჩნევს. შესაბამისად უნიფიცირებულია ცნობა აღსრულების და მასზე უარის თქმის ნორმებიც. ანუ ამ მხრივ არანაირი გამიჯნა არ უნდა არსებობდეს და მე ვეთანხმები იმას, რომ არანაირი გამიჯნა არ უნდა არსებობდეს მარტივი მიზეზის გამო. მიიჩნევა მსოფლიო მასშტაბით, რომ არბიტრას არ გააჩნია ეს ლექსპორი, როგორც ამას საერთაშორისო კერძო სამართალში ეძახიან, ანუ ის არ მიეკუთვნება არც ერთ კონკრეტულ მართლწესრიგს. და ეს არის უნივერსალური საშუალება, არა აქვს მნიშვნელობა თქვენ ჩხოროწყუსა და ჩოხატაურის შორის დავასიხილავ თუ მაგალითად ინდონეზიურ მხარესა და სომხურ მხარეს შორის. დავის განხილვის პრინციპები არის მსოფლიო მასშტაბით უნივერსალური, ამიტომ ცნობა აღსრულებაზე უარის თქმის პრინციპებიც უნდა იყოს ამ კუთხით უნივერსალური. უფრო მეტსაც გეტყვით, ფრანგული და შვეიცარიული მიდგომა მაგალითად ცნობა აღსრულების კუთხით არის ესეთი. შიდა გადაწყვეტილების მიმართ გაცილებით უფრო ფორმალურები არიან. ანუ როდესაც ვთქვათ ორ ფრანგ რეზიდენტს ან ორ შვეიცარიელ რეზიდენტს ეხება გადაწყვეტილების საარბიტრაჟო გადაწყვეტილება, ამ დროს გაცილებით უფრო ფორმალურად უდგება სასამართლომ ის აღსრულებას, ვიდრე საერთაშორისო გადაწყვეტილებების აღსრულების დროს. ან მაგალითად შვეიცარიულ კანონში ესეთ ფორმულაც კი არის, რომ საარბიტრაჟო შეთანხმებაო შეიძლება რაღაცა კანონებითო ბათილი იყოსო, მაგრამ თუ ორივე მხარეო არ არის ამ ქვეყნის რეზიდენტიო და მოკლედ შვეიცარიის უშუალოდ საჯარო წესებში ინტერესს რაღაც არ ეხება და არსებობს ინტერპრეტაციის შესაძლებლობა ისეთი, რომ შეიძლება საარბიტრაჟო მართლობა გახდეს ნამდვილი, სასამართლომ უნდა დაიჭიროს ის პოზიცია, რომ მაქსიმალურად განმარტოს არბიტრაჟისადმი მეგობრულად ეს თავისი გადაწყვეტილება. ამიტომ ამ მხრივ პირიქით შეიძლება ითქვას, რომ ის რაც თქვენ ბრძანეთ არის ქართული კანონის უფრო დადებითი მხარე, ვიდრე უარყოფითი, რომ არ ხდება გამიჯნა და ამ მხრივაც ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ ვთქვათ შიდა გადაწყვეტილებები რაც გვაქვს, ანუ სააპელაციო სასამართლოს პრაქტიკა მაქსიმალურად გას ყოფილიყო საერთაშორისო ტენდენციებისადმი მორგებული და არ გქონდეს ეს мотиваცია, როგორც ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე, აი ორი ძალიან საინტერესო мотиваცია მისმის ხოლმე, რომ ერთი ეს არის, რომ ეს საქართველოა და მეორე ეს არის, რომ ჯერ ჩვენ მზად არ ვართ. ანუ ეს мотиваციები თუ მაგას მომავალ ჯერ ჩვენ მზად არ ვართ, რომ გავიგოთ, რომ ეს არის უნივერსალური, ეს ნიშნავს იმას, რომ აი ორშაბათიდან დავიწყებ დიეტას და დავიწყებ აუზეს იარულს და ასე შემდეგ და გავხდებით უკეთესები. თუ დღესვე არ დავიწყებ ჩაბათს ამის კეთებას და არ მივხვდებით, რომ ეს არის უნივერსალური, მაშინ ვერაძროს ვერ დადგება ის ორშაბათი და იქნება სულ ყოველთვის სადღაც ოცნებაში ჩამოკიდებული, და ყოველთვის გვეცოდინება, რომ რაღაცა დროის მერე ჩვენ დავიწყებთ ამის კეთებას. მოგესალმებით, მე მინდა მცირე კომენტარი გავაკეთო. პირველი, როგორც ვთქვა, საფრთხეები ერთი და იგივეა, თუმცა თქვენ რომ ანუ როგორც ითქვა, სასამართლოები ადგილობრივ გადაწყვეტილების აღსრულებას აკეთებს სააპელაციო სასამართლო, უცხოური გადაწყვეტილებებსაც უგზენეს სასამართლო და მე ვფიქრობ, სწორია, როდესაც ფორმალურად საფუძვლები კი ერთი და იგივე ადგილობრივის თუ საერთაშორისო აღსრულებაზე უარის თქმისთვის, მაგრამ ამ საფუძვლების გამოყენებისას რო სასამართლო ითვალისწინებს საერთაშორისო არბიტრაჟის თავისებურებას, მაგალითად საჯარო წესი, რომელიც უკვე ვახსენეთ, ხო, ის გადაწყვეტილებები, როდესაც ადგილობრივ არბიტრაჟს ეხება და პირკასატოს ამცირებს სასამართლო, ჩვენ უკვე დავინახეთ ხოლმე, რომ უზენაეს იგივეს არ აკეთებს, რაც კარგი ტენდენციაა შემიცადეთ, იმიტომ რომ გაცილებით ვიწრო უნდა იყოს სხვა თავისებურება ახასიათებს საერთაშორისო გადაწყვეტილებას, იმის უკვე კიდე ნიუ-იორკის კონვენციადგას, რომელიც უზრუნველყოფს მობილური გახდეს და აღსრულება და საერთაშორისო გადაწყვეტილებები, ამიტომ სტანდარტი შეიძლება განსხვავდებოდეს ამ საფუძვლების გამოყენებისას საერთაშორისო თუ ადგილობრივ კონტექსტში. რაც შეეხება კითხვას, რომელიც დაიცვა, რომელიც დავიტოვეთ დავასეირნეთ მოგვიანებისთვის, მე ძალიან მოხარული ვიქნები თუ იმ დისკუსიაში მე ყველა ჩავერთვები და თქვენი აზრით დანიშნულოვანი იქნება, ვთქვათ, რას ფიქრობთ იმ იგივე კითხვასთან დაკავშირებით, თუ სხვა კითხვასთან დაკავშირებით, რაც მე იქნება. ერთი კომენტარი კიდევ გავაკეთე იმ გადაწყვეტილებაზე, რომელიც გიორგი მახსენა, ეს პირველი გადაწყვეტილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ნამდვილად უზენაეს სასამართლოს, მართალია კი იყო რაღაც, ну, прямо рагата с апелляцией, так сказать, миет моедо турац, но это ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება,
იმ ორი მიზეზით, რაც გიორგიმ თქვა, პირველი რო უკვე ის, რაც თეთრით შაბათწელია კანონში, რომ 23 მუხლი აზრებს უფლება სასამართლოს გამოიყენოს უზრუნყოფის გონდიდება, იმის და მიუხედავად სამიმდინაროს პრაქტიკას დამტკიცდა, ასე თქვა და აღარ ესადაო და მეორე გიორგი მახსენდა, რომ აპელაციამ იმრჯელა, აპელაციამ თქვა, რომ რადგან მითითებული აქვთ მხარებს, რომ გამოიყენოს ინგლისის სამართალი, მე ვერ ვიმრჯელებ ჩემი სამართლით ამ ღონისძიების გამოყენებაზე. მნიშვნელოვანი, რაც უზენაესმა გააკეთა, თქვა, რომ მხარეთა არჩევა სამართალზე, არჩევანის გაკეთება სამართალზე, გულისხმობს მათ არჩევას არსებითად და ვის მიმართ რა სამართალი გამოიყენოს, მაგრამ არა პროცესის მიმართ. ანუ პროცესუალური სამართალი, ეს არის უშუალოდ იმ ქვეყნის სამართალი, ანუ საქართველოს სამართალი და საქართველოს კანონი და ამიტომ ის ინგლისის სამართალი არანაირად არ გამომიცხოს 23-ის გამოყენებას მაგალითად. ამიტომ ეს დანიშნულანი გადაწყვეტილებაა, რომ რაღაცა სწორი მიმართულებით მივდივართ. და ბოლოს მინდა თქვა, რომ აი ეს ცნობა აღსრულებაზე, როდესაც ითქვა, რომ ცნობა აღსრულებას აი დროში კანონის მოქმედება დროში, რომ აი თუ შეჩერდეთ აიყენებენ ამ ეს თან ესეთი მეც მაგსანაც ეს ადრეული გადაწყვეტილებები კანონი ახალი იყო შესული და თუ რაღაც ვერ გაერკვა სასამართლოს, მას შეხვდა ძალიან თვალსაჩინო 56 მუხლი კანონის ამბობს, რომ არბიტრაჟები, რომლებიც დაიწყო კანონის მიღებამდე, თვითონ საარბიტრაჟო წარმოება უნდა გაგრძელდეს ძველი კანონით, თუ კი მხარეები არ შეხვდნენ, რომ ახალი კანონია, მაგრამ დაწყებული არბიტრაჟები, რომლებიც დაამთავრდა კანონის მიღების შემდეგ, აი იმ გადაწყვეტილებების ცნობა და აღსრულება უკვე ხდება ახალი კანონით. ამიტომ ეს უზრუნყოფის გონისძიებას, რომელიც უზენაესმა იანვარში მიიღო, ძალიან მარტივად შეიძლებოდა ამ კანონის თანახმად უზენაესი თქვა, რომ ეს ცნობა აღსრულება არ ხდება კანონის მიღების შემდგომ, შესაბამისად კომპეტენცია ხოთ არ ქონდა ამაზე, აპელაციას უნდა გააკეთებინა. მე იმედი მაქვს, რომ დღეს თუ ესეთი საკითხი დადგება, დღეს მაინც უფრო ცოტა დაიხვეწა ჩემი სადე ცნობადობა მოსამართლეების კანონის გამოყენებაზე და უკვე ესეთი რაღაცა ლაფსუსები ნაკლებად იქნება. იმედი მაქვს ამისი და ცოტა რაღაცა საფუძვლებით არის უკვე, როგორც გიორგი მოიტანა ეს გადაწყვეტილება, რაც უკვე პოზიტიური ტენდენციის მაჩვენებელია. კითხვა მაქვს ასეთი უზრუნყოფის ღონისძიების საშუალების სახეებზე, ანუ ჩვენთვის საინტერესოა ის მაგალითი, თურქეთის მაგალითი, ანუ რაზე იყო ვთქვათ, რა შეზღუდვა თუ ყადაღა უნდა მომხდარიყო კონკრეტულ ქონებაზე და მაინტერესებს ასევე საბანკო ანგარიშებზე თუ გვაქვს პრაქტიკა ჩვენ, იმიტომ რომ საქართველოში უზრუნყოფის ღონისძიების გამოყენება საბანკო ანგარიშზე ვთქვათ ყადაღის დადების სამცხარო ჩვენ არ გვაქვს, იმდენად რამდენადაც მოკლებული ვართ თქვათ ინფორმაციას თქვათ ბანკებიდან კონფიდენციალურია, შესაბამისად თუნდაც ის შუამდგომლობა ჩვენთან რო თქვათ გამოთხოვილი იქნას კონკრეტული ბანკიდან ინფორმაცია სასამართლოს მეშვეობით, ესეც არ ხდება. ამდენად მაინტერესებს ეს სახე თუ საერთაშორისო არბიტრაჟის განხილვების შემთხვევაში ხდება, ანუ ამ სახით გამოყენება უზრუნყოფის ღონისძიების საშუალების საბანკო ანგარიშებს გულისხმობ. თუ სწორად გავიგე, საუბარი არის იმაზე, რომ თქვათ, რომელიმე უცხოური საარბიტრაჟო გადაწყვეტილების უზრუნველსაყოფად მოხდეს საქართველოში საბანკო ანგარიშების დაყადება? კი ბატონო, და თურქეთის მაგალითზე მაინტერესებდა, ნუ კონკრეტულად რა სახე იყო? თურქეთის მაგალითზე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ როგორც გითხარით, იქ არის ერთი აბზაცი, იქ არაფერი არ წერია, რა ქონება, რომელი გადაწყვეტილება, რატო, ვინ შეგვიტანა და ასე შემდეგ. ანუ არანაირი ახსნა იმისა, რაზე მოხდა ეს უზრუნყოფის ღონისძიების გამოყენება, იქ არ არის. არის მარტივად, რომ გამოიყენა თურქულმა არბიტრაჟმა და ჩვენ ცანთ აღასრულეთ. ეს არის მთელი პროცესი. და თურქულმა მხარემ რა გამოიყენა, ანუ კონკრეტულად რა იყო გადაწყვეტილი? ადაღა დაედოს რაღაც ქონებას, არ ნახსო ზუსტად, შემიძლია ჩავხედო და ის პანელი დასრულდება, მე გეტყვით, მაგრამ იქ რაღაც დასაბუთება, რომ აი ეს ქონება, რომელიც მდებარეობს აქ და აქ და ასე შემდეგ, მსგავსი არაფერი არ ერთსამი თუ არ ხდები, ეხება თელ უძრავ მოძრავ ქონებას. აი ესე ფორმულირება დააყალიბდეს საქართველოს არსებული თელ უძრავ მოძრავ ქონება, რაც კი გააჩნია. გასაგებია და ანუ საბანკო ანგარიშების პრაქტიკა მაინტერესებს საერთაშორისო ამ საბანკო ანგარიშების პრაქტიკა საერთოდ ზოგადად მოდი ესე ვთქვათ უზრუნველყოფის ზომების გამოყენების გადაწყვეტილებების რეპორტინგი საერთაშორისო ტენდენციაა, ესეთი ძალიან ნაკლებად ხდება, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილებები როგორც წესი რომ საარბიტრაჟო განხილვა კონფიდენციალურია,
ინსტიტუტების რაღაც ნაწილი აქვეყნებს ამ გადაწყვეტილებებს, ანონიმიზირებას უკეთებს და აქვეყნებს, ყველაზე იშვიათად ხდება უზრუნველყოფის ზომების გამოქვეყნება. ამიტომ მე ძალიან გამიჭირდება ხა საერთაშორისო პრაქტიკაზე ვისაუბრო. მე რაც მინახავს, ასე ვთქვათ, აკადემიურ ნაწერებში უზრუნველყოფის ზომებზე საუბარი, ყველა აბსოლუტურად, აბსოლუტური უმრავლესობა არის რომელიღაც ადვოკატი, რომელიღაც იურიდიული ფირმის თანამშრომელი, წერს თავის პირად кейსზე, რომ აი ესეთ რაღაცა შეგვემთხვა და აი ეს ამის გამო მოხდა. ანუ ნაკლებად არის აკადემიური წრეებისთვის ცნობილი უზრუნველყოფის ზომების გამოყენების პრაქტიკა და ასე შემდეგ, და თუ რომელიმე სასამართლო იყენებს, იმ კონკრეტული ქვეყნის სასამართლო პრაქტიკაა და ამ კუთხით ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია და ვერ გეტყვით საერთაშორისო მასშტაბით საბანკო ანგარიშების დაყალიბება რანაირად ხდება არბიტრაჟებში. დაუკაცრავად დავამატებთ მან შეკითხვასთან დაკავშირებით, მე რამდენადაც ვიცი და თუც ხდები ფრედი ალბათ ამისტორის, მას ექნება საერთაშორისო პერსპექტივიდან გამომდინარე სწორედ საბანკო ანგარიშების ზეყადების თავების საკითხზეც მიჯერება. და ალბათ მასთან შეიძლება მსგავსი კითხვით. მადლობა. გადავიდეთ მას. თქვენ ქონდა შეკითხვა და ალბათ დავასრულოთ. ბატონო გიორგი, თქვენი აზრით, ხელშეკრულების თავისუფლების პრინციპიდან და მხარეთა ავტონომიის პრინციპიდან გამომდინარე, მხარეს შეუძლია თუ არა საარბიტრაჟო შეთანხმებაში პირდაპირ განორიცხონ საქართველოს სასამართლოების იურისდიქცია და კომპეტენცია დროებით ღონისძიებებთან დაკავშირებით. ან როგორც ვიცი, არსებობს იურისდიქციები, სადაც ასეთი ხელშეკრულება შეიძლება კანონიერად ჩაითვალოს. საქართველოს შემთხვევაში ვარ იქნება თუ არა მსგავსი შეთანხმება. ანუ როგორ გამორიცხონ რაზე? უზრუნველყოფის ზომების გამოყენებაზე? მარტო უზრუნველყოფის ზომების გამოყენებაზე და არა ცნობა დაასრულებს. მარტო გამოყენებაზე. ჩვენ პირდაპირ გვაქვს ფორმულა. თუ არ ვწდები. ეს ფორმულა მივედით იმ საკითხამდე ზუსტად. ეს ფორმულა ჩვენთან სხვანაირად არის გაგებული. სხვანაირად გაიგო აბსოლუტურად საპატაციო სასამართლო 21-ე მუხლის პირველ ნაწილში პირდაპირ ვიწერია ჩვენ ეს. არბიტრაჟის მიერ გამოყენებულ საარბიტრაჟო საარჩევნო უზრუნველყოფის ღონისძიებებს აქვს სავალდებულო ძალა და თუ მხარეთა შეთანხმებით სხვა რამ არის გათვალისწინებული, ისინი უნდა აღსრულდეს სასამართლოსათვის მიმართვის გზით. აქ იგულისხმება ზუსტად ის, რა თქმა ბრძანეთ, ანუ მხარეებმა უნდა გამორიცხონ საერთოდ უზრუნველყოფის ზომების, ასე ვთქვათ, იძულებითი აღსრულების გამოყენება. და ჩვენთან გაიგეს როგორ ეს? არა, შეიძლება არ გამორიცხონ, ეგ მაგრამ გამორიცხონ კონკრეტულ იურისდიქციაში ამის გამო. ხო, ანუ აქ არის ხო საქართველოს კანონია და აქ იგულისხმება, რომ საქართველოში შეუძლიათ გამორიცხონ. ანუ ქართული კანონი ამბობს, თუ მხარეთა შეთანხმება არისო, მაშინ შეიძლება რომ გამოირიცხოსო ასეთი რაღაცა. და ჩვენთან გაიგეს როგორ? ეს გამორიცხვა ნიშნავს იმას, ანუ როდესაც გამორიცხვა ხდება ზოგადად სოფლიო მასშტაბით, პრაქტიკა ასეთია. როდესაც უზრუნველყოფის ზომების აღსრულების გამორიცხვა ხდება ერთ კონკრეტულ მარტ წესრიგში, ეს ნიშნავს, რომ მისი იძულებითი აღსრულება საერთოდ გამორიცხულია. და ჩვენთან ეს გაიგეს ესე, რომ სასამართლოში წასვლა არ ჭირდება და საახსრულებო ბურთის აღება. შეთანხმდები, აი მაგალითად, თუ მხარეები შეუთანხმდნენ ერთ-ერთ ბანკს აქ ეს ჩანაწერი ესეთი, რომ მხარეები თანხმდებიან, რომ უზრუნველყოფის ზომებისთვის არ დაჭირდებათ წასვლა იმაში სასამართლოში და აძლევს არბიტრაჟი, რაც სხვა შორის ეს არის სრული გაუგებრობა პრაქტიკით თვალსაზრისით. არბიტრაჟი ადებს ყადაღას, აი გუშინ მომიტანეს უბრალოდ ეგეთი გადაწყვეტილება. მაშინ როდესაც ამ კანონით არბიტრაჟს ყადაღის დადების უფლება არ აქვს, იმიტომ რომ აქ ზუსტად არის ჩამოთვლილი რა უზრუნველყოფის ზომები უნდა გამოიყენოს არბიტრაჟმა. და ამ ყადაღას, მაგრამ თუ ძრავ ქონებას დაედო ყადაღა. არ მიაქვს სასამართლოში და პირდაპირ მიაქვს საჯარო რეესტრში და საჯარო რეესტრი და აპელაცია ერთმანეთს თავს უქნევენ ამაზე, რომ მოგიტანეს იქ წერია, რომ ხარეთა შეთანხმებით გამორიცხული. პირდაპირ ხდება დაყადაღება. ანუ ის ძველი პრაქტიკა, რომელიც 2010 წლამდე ასრულდა, კარებიდან გაგდებული დაბრუნდა ფანჯრიდან უკან. დაბრუნდა უკან და აკეთებს ისეთი გზით, ან ბათუმში მაგალითად უკვე იყო ერთი აფიორა ამასთან დაკავშირებით, როცა ხდებოდა არბიტრაჟის მიერ ყადაღის ფურცლების გამოცხობა. კიდევ ერთხელ მეორე, მე-18 მუხში ზუსტად არის ჩამოთვლილი ა, ბ და გ სამი ცალია, რა უზრუნველყოფის ზომები შეიძლება გამოიყენოს არბიტრაჟმა. იქ არ არის ყადაღა. შესაბამისად, არბიტრაჟს არ აქვს ყადაღის დადების უფლება საქართველოში და მეორე, ის რომ მხარეებმა გამორიცხეს იძულებითი აღსრულება, იმასაც ნიშნავს, რომ საჩარო რეესტრში ვერ დარეგისტრირდება. მაგრამ ჩვენთან გონიათ, რომ თუ იძულებით აღსრულებას გამორიცხავ, მარტო სასამართლოს მიერ საახსრულებო ფურცლის გაცემას გამორიცხავ და დანარჩენი რაც გინდა აკეთე. აი ძალიან საინტერესო განმარტება არის, რომელიც არ ვიცი რატომ მივიდნენ ამ დასკვნამდე, მაგრამ ეს ფორმულირება, რომელსაც
სხვაჭობს ბათუმში იყო ამაზე ძალიან ინტენსიური მსჯელობა და ეს ფორმულირება, რომელზეც ვთქვი, რომ არასწორად არის გაგებული, არასწორად არის თარგმნილი, გაგებული კი არ არის. რო წაიკითხოთ, შეიძლება ისეც წაიკითხოთ, როგორც ეს იმათ ესმით. მაგრამ თუ ნახავთ ზუსტად ეკვივალენტურ მუხს იმ სიტრალის მოდელურ კანონში ინგლისურ ტექსტში, იქ აბსოლუტურად ნათელია, რომ ეს არ არის, მოკლედ ეს ის არ არის, რაც ჩვენ გონია, როგორც ითქვე. ამიტომ ამას ძალიან სერიოზულად ჭირდება დაფიქრება და შეცვლა ქართული სასამართლოს მიერ, იმიტომ რომ უფრო შორს რო წავიდეთ, კონსტიტუციაზე წინააღმდეგება ის, რასაც აკეთებს სააპელაციო სასამართლო, იმიტომ რომ სააპელაციო სასამართლო ვიღაცას კერძო პირს აძლევს უფლებას იმ საჯარო უფლებამოსილების მხარეთა შეთანხმებით, ესე გამოდის, რომ მხარეთა შეთანხმებით შეიძლება ვიღაცამ იძულებითი აღსრულების ექსკლუზიური უფლება, რომელიც სახელმწიფოს არ აქვს, ხოლო მიიღოს თავის თავს. ეს არის, რა ვიცი, ანუ ამის კეთება არ შეიძლება, რა მარტივად. მადლობა. ამით პირველი მოხსენება შეგვიძლია დასრულებულად გამოვაცხადოთ და გადავიდეთ მეორე მოხსენებაზე.